თურქული იარაღის ახალი ეპოქა. ატა არმს, თურქუა. მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ კარაბინზე, რომელმაც ბოლო წლებში მსოფლიოს სანადირო და სპორტული იარაღის ბაზარზე დიდი ყურადღება მიიპყრო. ეს არის თურქული წარმოების ბოლტის სისტემის კარაბინი ატა არმს, თურქუა. კომპანია ატა არმსმა, რომელიც მანამდე გლუვლიანი თოფებით იყო ცნობილი, ამ მოდელით დაამტკიცა, რომ შეუძლია შექმნას ხელმისაწვდომი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ზუსტი და საიმედო ხრახნილ-ლულიანი იარაღი. მოდით დეტალურად განვიხილოთ მისი ტექნიკური მახასიათებლები, მასალები და შესაძლებლობები. საკეთის სისტემა და მუშაობის პრინციპი. ატა არმს თურქვა კლასიკური ხელით გადასატენი, ანუ ბოლტური ტიპის კარაბინია. მისი სისტემის გული არის სამი საბრძოლო ბჯენით აღჭურვილი საკეტი. ეს კონსტრუქცია იარაღის უსაფრთხოებისა და სიზუსტის გარანტია. საკეთის სახელურის გახსნის კუთხე სულ რაღაც 60 გრადუსია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, რადგან დაბალი კუთხე მსროლელს საშუალებას აძლევს იარაღზე ნებისმიერი ზომის ოპტიკური სამიზნე დააყენოს ისე, რომ საკეთის გადატენვისას ხელი ოპტიკას არ წამოსდოს. სისტემა მუშაობს რბილად და საიმედოდ, რაც სწრაფი მეორე გასროლისთვის იდეალურ პირობას ქმნის. იარაღს გააჩნია სამპოზიციური მცველი, რაც უსაფრთხოების მაღალ სტანდარტს უზრუნველყოფს. შეგიძლიათ იარაღი განმუხტოთ ისე, რომ მცველი ბოლომდე არ გამორთოთ. ასევე მას აქვს ორსაფეხურიანი სასხლეტი მექანიზმი, რომლის წონის დარეგულირებაც მსროლელს საკუთარ გემოვნებაზე შეუძლია 800 გრამიდან 1600 გრამამდე დიაპაზონში. კალიბრები, ლულის სიგრძე და ტვისტი. თავდაპირველად თურქვა ბაზარზე გამოჩნდა ყველაზე პოპულარულ და უნივერსალურ 308 ვინჩესტერ კალიბრში. თუმცა მოთხოვნის ზრდასთან ერთად მწარმოებელმა ხაზი გააფართოვა. დღეს ეს კარაბინი ხელმისაწვდომია ისეთ კალიბრებში, როგორებიცაა 253 ვინჩესტერი, 6.5 კრიდმორი და 30.06 სპრინგფილდი. რაც შეეხება ლულას, მოდელების მიხედვით გვხვდება ორი ძირითადი სიგრძე, 51 სანტიმეტრი და 56 სანტიმეტრი. ლულის სიგრძე ოპტიმალურად არის შერჩეული, რათა იარაღი იყოს როგორც მანევრული ტყეში ნადირობისას, ისე ეფექტური შორმანძილზე სროლისას. კალიბრის მიხედვით იარაღის მჭიდის ტევადობა შეადგენს 3 ან 5 ვაზნას. კარაბინის ლულის ხრახნის ბიჯი, ანუ ეგრეთ წოდებული ტვისტი, 308 ვინ კალიბრისთვის არის 1.11-ზე ან 1.12-ზე. ეს ნიშნავს, რომ იარაღი შესანიშნავად მუშაობს საშუალო და მძიმე წონის ტყვიებთან, რაც მსროლელს საშუალებას აძლევს სტაბილურად მიაღწიოს 1 MOI-ზე ნაკლებ ჯგუფებს 100 მეტრზე. გამოყენებული მასალები. ფოლადი და ხე ატა არმსმა განსაკუთრებული ყურადღება დაუთმო მასალების ხარისხს. კარაბინის ლულა და მიმღები დამზადებულია მაღალი ხარისხის ქრომ მოლიბდენის ფოლადისგან. ლულა დამუშავებულია ცივი ჭედვის მეთოდით, რაც უზრუნველყოფს მის გამძლეობას, ხანგრძლივ რესურსსა და სტაბილურობას გახურების დროსაც კი. ფოლადის ზედაპირი დაფარულია სპეციალური ლურჯი ოქსიდირებით, რომელიც იცავს იარაღს კოროზიისა და ნაკაწრებისგან. რაც შეეხება კონდახს, თურქუა ორ ვარიანტში გვხვდება: თანამედროვე პოლიმერული და კლასიკური ხის. ხის კონდახისთვის მწარმოებელი იყენებს შერჩეულ, მაღალი ხარისხის თურქულ კაკალს, რომელიც ხშირად მეორე კატეგორიის ხია. ხე დამუშავებულია საგულდაგულოდ, აქვს ერგონომიური ფორმა, პისტოლეტისებრი სახელური და ლამაზი ტექსტურა. კონდახის ბოლოში დამონტაჟებულია რეზინის ამორტიზატორი, რომელიც საგრძნობლად ამცირებს უკუცემას და სროლის პროცესს უფრო კომფორტულს ხდის. იარაღის საერთო წონა კონდახის ტიპის მიხედვით მერყეობს 3.4 კილოგრამიდან 3.6 კილოგრამამდე. შეჯამება. შეჯამებისას შეიძლება ითქვას, რომ ატა თურქუა არის იარაღი, რომელშიც ფასი და ხარისხი იდეალურად ერწყმის ერთმანეთს. თავისი ზუსტი ლულით, საიმედო ფოლადის კონსტრუქციით, კლასიკური თურქული კაკლის კონდახითა და მრავალფეროვანი კალიბრებით, ეს კარაბინი შესანიშნავი არჩევანია როგორც დამწყები, ისე გამოცდილი მონადირეებისა და სპორტსმენებისთვის.